ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით თათული, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. სოციალური აგენტების გაფიცვაზე საუბრით დავიწყოთ. ჩვენ ნახეთ დღეს ჯანდაცვის მინისტრის გამოხმაურება, რომ მათი დატვირთვასთან შესაბამისობაში მოდის და ადეკვატურია ის ანაზღაურება, რასაც უხდის სოციალურ აგენტებს სამსახური. აი როგორ უყურებთ ამ განცხადებას და გამოხმაურებას პირველ რიგში, ეს გითხარით? პირველ რიგში ძალიან სამწუხაროა, რომ დაიკარგა ინფორმაცია იმის შესახებ, რა კომუნიკაციას ამ ადამიანებს ჰქონდათ ჯერ კიდევ ნოემბრის, დეკემბრის თვეებში. 4 თვის მანძილზე. დიახ, აქ ადგილი ჰქონდა გაჭიანურებულ მოლაპარაკებებს. გარდა იმისა, რომ მედიაცია მიმდინარეობდა შესაბამის ფორმატში, ის ასევე დასრულდა რაღაც ეტაპზე ნოემბერში და მანამ სანამ გაფიცვა დაანონსდებოდა და ამ კანონიერ უფლებას გამოიყენებდნენ, ასე ვთქვათ, სოციალურ აგენტოს თანამშრომლები. ჩვენ ვიცით, რომ მათივე მხრიდან, სააგენტოს მხრიდან იყო მცდელობა, რომ მოლაპარაკება გაჭიანურებულიყო და ეს ინფორმაცია, ასე ვთქვათ, არ ყოფილიყო გამოსული საზოგადოებასთან, რა სურდა რეალურად სამინისტროს და სააგენტოს. ძალიან უცნაური იყო, რომ ერთი დღით ადრე წუხელ ღამე კვირას აღამოს გავრცელდა ინფორმაცია და სრულდა უშედეგოდ. დიახ, ასევე დეკემბრის გასაჯაროვება, პროტესტის გახმაურება და გაფიცვამდე ერთი დღით ადრე ჯანდაცვის სამინისტროს განცხადება, რომ 20-დან 60%-ამდე გადაწყდა. ნუ სააგენტოს თანამშრომლებს არანაირი ნდობა აღარ ჰქონიათ უკვე თავიანთი ხელმძღვანელობის და როდესაც ეს განცხადებაც ნახეს, საუბარი იყო იმაზე, რომ მათი აზრით ეს ისახავდა იმ მიზანს, რომ უბრალოდ გაფიცვა გადაევადებინათ ისევე, დაქსაქსულიყვნენ, ასე ვთქვათ, ეს თანამშრომლები, რომელთა მობილიზებაც არ იყო ადვილი, რა თქმა უნდა, ისინი სხვადასხვა ცენტრებში, სხვადასხვა ქალაქებში მუშაობენ და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის მათ გაერთიანებაში, ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია სოლიდარობის ქსელს. მნიშვნელოვანია, რომ პროფესიული კავშირის შექმნაც კი ჭირს ძალიან ბევრი დასაქმებულისთვის, არათუ ამ უფლების გამოყენება, რაც არის გაფიცვა და აქაც საბედნიეროდ ეს ადამიანები შეკავშირდნენ, მოხდა იუნიონიზაცია, გაერთიანება, ასე ვთქვათ, პროპკავშირული და ისინი ერთად იბრძვიან. ანუ ჯანდაცვის სამინისტროს წერილის, ასე ვთქვათ, მიზანი ასე არის აღქმული ამ ადამიანებში, რომ მათი დაშლა, ასე ვთქვათ, პროტესტის შეჩერება იყო. და სამწუხაროდ დღევანდელი ისინი შეთავაზებასაც არ თანხდებიან. ისინი, რა თქმა უნდა, მათ გუშინვე გაიგეს ამის შესახებ და გუშინვე იყო მიღებული ეს გადაწყვეტილება, რომ არ დათანხმდებოდნენ ამ შემოთავაზებას, გაფიცვა გრძელდება. მათ შემხვედრი, ასე ვთქვათ, წინადადებები და მოთხოვნები აქვთ, რისი მოსმენაც არის ახლა საჭირო და ძალიან სამწუხარო იყო ბატონი მინისტრის დღევანდელი განცხადებები. მან ბევრი საკითხებზე, რაც დღეს თუნდაც მხოლოდ დღევანდელი დღისთვის აქტუალურად დგას, პასუხისმგებლობისგან თავი აირიდა, დისტანცირდა, რაც პასიური როლიდან გვიპასუხა და განაცხადა, რომ თითქოს უკვე რეორგანიზაციის დაგეგმილი პროცესის ფარგლებში იყო ეს მატებაც ნაგულის. დიახ, ბატონო, რაც მოლაპარაკებას ყოველ შემთხვევაში არათუ დაწყებას და ხელს უწყობს, ამეთ ხელს უშლის ყოველ შემთხვევაში. დიახ, იმიტომ რომ უარყოფა ხდება პირველ რიგში იმის, რომ ეს იყო გაფიცვის პასუხად, ეს იყო პროტესტის პასუხად და მოთხოვნების დაკმაყოფილებისთვის გადადგმული ნაბიჯი. სამინისტრო დგას იმ პოზიციაზე, რომ ეს არის რეორგანიზაციის მცდელობა, რომელზეც მუშაობა მას დაწყებული ჰქონდა პროტესტამდეც. კი ბატონო, ეს არის ახალი პრაქტიკა თუნდაც ზოგადად ასეთი ტიპის გაფიცვების დროს? და კიდევ ერთ შეგახსენებთ, აქ არის შრომის ინსპექციის როლზე ძალიან ბევრი სასაუბრო, მათ 6 თვის ვადა მისცეს დარღვევების გამოსასწორებლად სააგენტოს, 6 თვის ვადის ამოწურვის შემდეგ არავინ დაინტერესებულა აღმოფხვრა თუ არა სააგენტომ ეს დარღვევები, მაგრამ ჩვენ ვიცით. გითხარით უფრო მეტი რა დარღვევებია? აქ საუბარი იყო პირველ რიგში იმაზე, რომ შრომელებს აქვთ ერთთვიანი კონტრაქტები ჯერაც და ამავე თვეში მათ გაუფორმდათ ერთთვიანი ვადიანი კონტრაქტი, როდესაც საუბარი გვაქვს მრავალი წლის დასაქმებაზე. ეს იციეს თვითონ სამინისტრომაც და სააგენტომაც, რომ შრომის კოდექსი ეწინააღმდეგება და მათ არანაირი უფლება არ აქვთ, რომ მხოლოდ ერთთვიანი ხელშეკრულებები ანახლონ. ეს იყო ეს ერთი ყველაზე ნიშანდობლივი, რაც დღემდე აღმოუფრელი რჩება თან შრომის ინსპექციას. შეიძლება ითქვას მიზან მიმართულად არ ახდენს გადამოწმებას? შრომის ინსპექციას აქვს ეს პრეროგატივა, რომ მან
თავად გადაწყვიტეს როდის მოახდენს რეინსპექტირებას, მაგრამ როდესაც მწვავე პროტესტია, როდესაც გაფიცვა, მედიაციაში მნიშვნელობს რეინსპექტირების შეფასებები, მაინც გაუგებარია რატომ არ რეაგირებს შრომის ინსპექცია ახლა. კი ბატონო, აი ამ მიმართულებით პოლიტიკაში რა არის მთავარი პრობლემა გითხარით და დევნილებზე გადავიდეთ აუცილებლად უნდა შევხოთ ამ მიმართულებით. დიახ, აქაც და პრინციპში დევნილების საკითხშიც ეს პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხი მნიშვნელობს, იმიტომ რომ ის რაღაც გააჭიანურა ეს მედიაციაც და მოლაპარაკებებიც იყო ის რომ სამინისტრომ სოციალური კოდექსის შექმნის პროცესს დაუკავშირა მთელი რიგი ჩავარდნები ასე ვთქვათ დაპირებების შესრულებაში. სოციალური კოდექსი თავის მხრივ არის პროცესი, რომელიც ძალიან დახურულად იქმნება. ეს არის ერთ-ერთი კონკრეტული მინისტრის, ყოფილი მინისტრის ინიციატივით დაწყებული პროცესი, რომელმაც არა პოლიტიკური მსჯელობის სახე, არა გამჭვირვალე მსჯელობის და საზოგადოების ინფორმირებულობის მოდელში დაიწყო, ასე ვთქვათ, განვითარება, არამედ ის ჩატანილია ქვეკონტრაქტორების დონეზე და ძალიან დახურულად რულად ვითარდება როგორც სამინისტრო სამომავლო ხედვა, როგორ დააკავშირებს ის შრომის პოლიტიკას სოციალურ დაცვასთან, კეთილდღეობის საკითხებთან და ასე შემდეგ. ამ სოციალური კოდექსის საკითხის მიღმა ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ იგივე დევნილების საკითხსაც რომ გადავიდეთ, გამქრალი გვაქვს, ასე ვთქვათ, დევნილთა შემთხვევაში სამინისტროც და ჩატანილია ეს საკითხი სააგენტოშიც. ანუ როგორც ორივე შემთხვევაში ვახსენე, ერთის მხრივ აი რაღაც ქვეკონტრაქტორებში დიახ ინსტიტუციურად ძალიან რთული ხდება მოიხელთო ეს პოლიტიკური პასუხისგებლობა და პოლიტიკური შინაარსები და რაც თავარია საკადრო ცვლილებებთან და სამწუხაროდ საკადრო წმენდებთან ერთად იკარგება ის ინსტიტუციური მეხსიერებაც, რაც სხვადასხვა სამინისტრებს ქონიათ პოლიტიკურ უშუალოდ პოლიტიკებზე მუშაობისას, მაგალითად საცხოვრის პოლიტიკა იქნება ეს თუ შრომის პოლიტიკა. დღევანდელი მინისტრის სიტყვაშიც ჩანდა, რომ ის არ იცნობს იმ პოლიტიკას, რომელსაც სიტყვაზე გეგმავდა სახელმწიფო და თვითონ უშუალოდ მისივე სამინისტრო საცხოვრის უზრუნველყოფასთან დაკავშირებით არ იცნობს, რომ ის ძალიან კარგად იცნობს, მათ აქვს ძალიან კარგად ხედვა, გეგმა, როგორ უნდა დაკმაყოფილდეს და მომდევნო წლების განმავლობაში ათასობით ადამიანები. ხო, მაგრამ ასევე არ ეცოდინება ალბათ ისიც, რომ წვეტა იყო ამ საცხოვრის პოლიტიკის დაგეგმაში მისიო სამინისტროს ქვეშ, რომ მკითხოთ აპირებს თუ არა ის განახლებას მასზე მუშაობის, ალბათ ესეც არ ეცოდინება. კიდევ ერთხელ რაღაცნაირად დიდ უპირატესობას აძლევს ახლა სამინისტროს ის საკითხი, რომ სოციალური კოდექსის შემუშავება არის დაანონსებული, თუმცა ეს არის ნათქვამი, რომ იქნება მინიმუმ 3 წლიანი პროცესიც და ესეთი ინკრემენტული ცვლილებებიც არ შეიძლება დავალოდოთ, ასე ვთქვათ, კოდექსის განვითარებას. კი ბატონო. კი ბატონო, აი სანატორიუმი ქართლის მოქალაქეებთან, ცხოვრობლებთან, იქ 100-ზე მეტ ოჯახზეა ლაპარაკი. აი ამ პროცესში სად იქნა დაშვებული ყველაზე მთავარი საკვანძო შეცდომა? დიახ. ან შესაძლებელი იყო თუ არა იმ ტრაგედიის, მე არ ვიცი, რამდენად სწორია ახლა ამ კითხვის ასე დასმა, პრევენცია. დიახ, რომ განვაზოგადოთ, ჩვენ ვიცით, რომ თვით დახმარების მიზნით ძალიან ბევრი ოჯახი აფარებს თავს, მსგავს ამორტიზირებულ შენობებს, მიტოვებულ შენობებს. ეს პრობლემატიკა, დიახ, ომბუდსმენის ანგაიშებში ხდება, სამწუხაროდ იმის გამო, რომ თვითონ სახელმწიფო არ შეისწავლის საჭიროებებს ამ ადამიანების, არ ადგენს რაოდენობას ამ ადამიანებისა, ჩვენ რჩებით მხოლოდ ომბუდსმენის ანგაიშებში ბის იმედად, სადაც ბოლო სტატისტიკის მიხედვით 10000 ოჯახია თბილისში, 5000-ამდე კი ბათუმში, ესეთ პირობებში, აქ 400 ობიექტზე იყო საუბარი იმ ერთ-ერთ ანგარიშში, რომელშიც ომბუდსმენი ამ პრობლემატიკაზე საუბრობდა. ასევე ვიცით, რომ შეფასდა ეს ამორტიზებული შენობები, სადაც ადამიანები ცხოვრობენ, 90 მათგანი და 71-ში სიცოცხლისთვის საშიში პირობებია. ანუ რა თქმა უნდა, პრობლემა
სისტემურია, ხილული ყველასთვის, ვინც ამ თემატიკაზე ვმუშაობთ და ზოგადად საცხოვრისის პოლიტიკაზე, მაგრამ რატომღაც უხილავი და დაუჯერებელი ჯერაც უწყების წარმომადგენლებისთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სოციალური სერვისის სახით საცხოვრისის სერვისი არის ძალიან სუსტი საქართველოში. თქვენ ხსენიათ ქირის დახმარების სერვისზე, რომელსაც ახლა ამ ადამიანებს თავასობენ, ეს არის გამგეობების დონეზე მუნიციპალური ტიპის დახმარება, ეს არ არის მეტად არენდულიანი. დიახ, ეს არ არის ეროვნული დონის პოლიტიკის და სოციალური საცხოვრისის რაიმე მდგრადი მოდელი. ამის არაერთი სტატისტიკა თავადაც ექნებოდათ, რომ აქვეყნებდნენ იმ მონაცემს, რა მონაცემით ადასტურებს სიტყვაზე რამდენი ოჯახი კარგავს ისევ საცხოვრის ქირის დახმარების ვერ მიღების შემდეგ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, ბევრი მიმართულებით არის გამოწვევა და პრობლემა დევნილებთან დაკავშირებითაც, მათი ბინით უზრუნველყოფის კონტექსტში. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. თათული ჭუბაბრია, სოციალური პოლიტიკის პროგრამის დირექტორი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. ახლა კი რეპრესიებად შეფასებული პოლიტიკა, საკადრო